Trévandelli tréninky, Mego Brebo. Dres ჩვენ გვექნება, დღეს არის პარასკევი, დღეს ჩვენ გვექნება ტრენინგი იმ პარტნიორებისათვის, ვისაც აქვს ინტერესი, რომ კომპანია Skyward Community მიიღოს პარტნიორული პროგრამა და დადასტუროს, გადაწყვეტილება მიიღოს, რომ ითანამშრომლოს კომპანიასთან გარდა ინვესტიციებისა, კიდევ მხარდაჭერა გაუკეთოს თავისი განათლებით, ცოდნით, თანადგომით კომპანიას. ეს კომპანია 2014 წლიდან, Skyward Community 2014 წლიდან მუშაობს. არის უკვე საკმაოდ დიდი დრო გასული, ახლა არის 21 წელი და ძალიან დიდი გამოცდილება აქვს მიღებული კონკრეტულად პარტნიორ პროგრამასთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ არის ასე ვთქვათ, დადგენილი კანონები, დადგენილი მარკეტინგი, დადგენილი წესები და დისციპლინა და ასე შემდეგ კომპანიაში, მიუხედავად ამისა, დროთა განმავლობაში ყოველთვის ხდება ხოლმე განახლება, რაღაც სიახლების შემოტანი, განახლება მარკეტინგში, ბევრად უკეთესი გააკეთონ, ვიდრე იყო გუშინ მაგალითად. რატომ არის ხოლმე, რომ ამას აკეთებს კომპანია? იმიტომ, რომ დღესდღეობით მოთხოვნილებები გაიზარდა ჩვენი ინვესტორების, დღესდღეობით საერთოდ სხვა პირობებში ცხოვრობთ, უკვე ერთი წელია მოგეხსენებათ, ხო? არც მინდა ხოლმე რომ ეს სიტყვა ვახსენო. და ამ ყველაფერთან ერთად კომპანიას აქვს იმდენი უნარები და არის ძალიან ძლიერი ამ კუთხით, მარკეტინგი აქვს ძალიან მაღალ დონეზე, რომ ინვესტორებთან დაკავშირებული, პარტნიორებთან დაკავშირებული ინტერესები, ასე ვთქვათ, დაამატოს ხოლმე კიდევ დროთა განმავლობაში, რომ ისინი კმაყოფილები იყვნენ. და საერთოდ ანატოლი უნიცკი, ეს არის ფუძემდებელი ამ პროექტის და კონკრეტულად ამ ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების ფუძემდებელი, დამფუძნებელი და ყოველთვის ამბობს ხოლმე, რომ უპირველესად ის მადლობას უხდის თავის ინვესტორებს, რომ მისი პროექტის განხორციელება სწორედ აი ამ ადამიანების თანადგომით მოხდა 2014 წლიდან, მეგობრებო. და მთავარი ის არის, რომ ყველაფერი, რასაც მე ვაკეთებ, ეს მის სიტყვებს ვამბობ, მე ყველაფერი არ მიმართული კეთილდღეობისათვის, ჩემი ინვესტორებისადმი. იმიტომ, რომ ეს პროექტი ფაქტიურად განხორციელების პერსპექტივა არ ჰქონდა, თუ არა კრაუდ ინვესტინგის მეთოდი, რომლითაც დაიწყო კომპანია მუშაობა, და ანატოლი უნიცკის საერთო წილის 32%-ის გამოტანით და გაყიდვით აი ამ შემოსავლებზე, ყველაფერი, რაც ამ წლების განმავლობაში ხდებოდა, ყველაფერი, ასე ვთქვათ, განხორციელდა. და ის პროექტი, რომელიც 15 ეტაპს ითვალისწინებდა, ყველა ეტაპზე უნდა გაყიდულიყო განსაზღვრული რაოდენობა აქციებისა, ფაქტიურად ასეთი მეთოდით მივდიოდით. ეხლა ვართ, მეგობრებო, მე-14 ეტაპის დასასრულს ფაქტიურად. დაგვრჩა ერთი საბოლოო ეტაპი, რომელიც არის გადამწყვეტი, მნიშვნელოვანი ეტაპი ყველასთვის, არა მარტო ინვესტორებისათვის, არამედ ზოგადად ანატოლი უნიცკისთვის, რაც მთავარია. 2021 წელი იქნება ძალიან გადამწყვეტი. 2021 წელი იქნება გადამწყვეტი როგორც მშენებლობაში, როგორც ინვესტორების სარგებელის, ასე ვთქვათ, мотивацит, რომ ინვესტორს უკვე აქვს мотиваცია, რომ რაღაცა სარგებელი დაინახოს იქედან, მან რომ ვთქვათ, შეიძინა საინვესტიციო რომელიმე პაკეტი. თუმცა აქ არ არის ლაპარაკი დივიდენდებზე, აქ არის ლაპარაკი, მეგობრებო, ანატოლი უნიცკის კეთილნებაზე, რომელსაც ის ძალიან აქტიურად აცხადებს ხოლმე. ბოლო 3 წელია მაინც ძალიან ბევრი ნაბიჯი გააკეთა ინვესტორების მიმართ ბოლო 3 წელს განმავლობაში. ეს იყო მისი კეთილი ნება და აქვე ხაზგასმით ამბობს ხომ, რომ ეს არ არის დივიდენდები, მაგრამ ეს არის კეთილი ნება ჩემი, რომ ადამიანებს, ვისაც აქ საჭიროება, განაღდება და შესყიდვა მოხდა მათგან საინვესტიციო პაკეტების. ასეთი იყო მაგალითად პირველი 50,000 ადამიანი, რომელსაც შესთავაზეს, შესყიდვა კომპანიამ შესთავაზა მათ, ვისაც უნდოდა რომ განაღდებინა, გაანაღდეს დოლარში. ასეთი ბევრი ადამიანი იყო, თუმცა უმრავლესობა ნამდვილად არ იყო, იმიტომ რომ მათ აქვს შეძენილი ისეთი პაკეტები, რომ ის რაოდენობა ნამდვილად არ უნდოდა გაეყიდათ ასე, როცა ხედავენ რა პერსპექტივა არის წინ, თვალდაზე კი იქნება ბევრად უფრო მომგებიანი მათი პოზიცია. მეორე იყო ის, რომ შესაძლებლობა იყო 100,000 აქციის ტოკენზე გაცვლის, რომელიც ასევე ეთერიუმის მეშვეობით იძლეოდა
დოლარში განაღდებას. მესამე ეტაპი იყო მეგობრებო პენსიონერების 65 პლუს ზევით, ვინც იყო მათ შესთავაზეც მათგან შეესყიდათ აქციები. ესეც იყო საკმაოდ სარგებლიანი პოზიცია ძალიან ბევრისთვის, მით უმეტეს ვინც ადრე 2014-დან 2017 წლამდე შემოვიდა როგორც ინვესტორი. და ასე ვთქვათ, ბევრი ასეთი შეთავაზებები. გარდა ამისა, მეგობრებო, აი ამ ბოლო ერთი წლის, ასე ვთქვათ, პანდემიის პერიოდში მსოფლიოში რაც ხდება, ყველგან არის ეკონომიკური კრიზისი და ასე შემდეგ, კომპანიამ Skyward Community-მა ანატოლი უნინსკისთან შეთანხმებით, რა თქმა უნდა, შემოიტანა სააქციო პაკეტები, რომელიც ძალიან სარგებლიანი რაოდენობის აქციების შესყიდვის საშუალებას აძლევდა ჩვენს ინვესტორებს. ასეთი პაკეტები იყო, როგორც კი პანდემია დაიწყო, შარშან 2020 წელს გაზაფხულზე დაიწყო, ზაფხულშიც იყო ახალი საახალწლოთაც გაკეთდა და აი ეხლაც მინდა ვთქვა, რომ ეხლაც არის პლატფორმაზე, თქვენ ყველანი ხართ პარტნიორები, ვინც მესწრებით ამ ტრენინგს, ვინც ესწრებით და შეგიძლიათ შეხვიდეთ პლატფორმაზე და ნახოთ $5,000-იანი პაკეტი, რომელიც ჰოლოგრამის საჩუქრით, ეს არის ძალიან კარგი რეკლამა, როგორც სახე იქნებით კომპანიის, შეგიძლიათ შეიძინოთ ეს პაკეტები და ნახოთ 900,000-მდე აქციის შესყიდვის საშუალება გექნებათ. თუმცა მიმდინარე $5,000-იან პაკეტში, მეგობრებო, 190,000 აქცია მხოლოდ. და ესეც არის შეზღუდული რაოდენობით გამოშვებული ეს აქციო პაკეტები, ძალიან შეზღუდულია და არის დროის კუთხითაც შეზღუდული და ეს დამთავრდება 21 თებერვალს, მეგობრებო, 21 თებერვალს. ეს მინდოდა რომ ყველას ცოდნო და შეიძლება არიან ახალი პარტნიორები, რომლებიც ჯერ ვერ ერკვევიან ამ საკითხებში და აუცილებელია რომ ჩვენ ეს ვიცოდეთ, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცა ეტაპობრივად ყოველთვის ანატოლი უნინსკი ყოველთვის აკეთებს ისეთ აქციებს, რომ ჩვენმა ინვესტორებმა ნახონ ძალიან საინტერესო სარგებელი მანამდე, სანამ ჩვენ მივალთ დივიდენდებამდე. ძალიან ხშირად პირველად ახალმოსულ ინვესტორებს სვავს ამ შეკითხვას, აი მე რომ დღეს ეს ვიყიდე, როდის შემიძლია გავანაღდო? უკვე აქვს სურვილი რომ გაანაღდოს, უკვე აქვს სურვილი რომ მოიგოს, თუმცა ასეთი ბიზნესი არ არსებობს, რომ დღეს მაგალითად გავაკეთო ინვესტიცია რაღაცაში და ხვალის 3-ჯერ და 4-ჯერ მეტი მოგებით მე გავყიდო, თქვა, რაიმე პროდუქტი არ აქვს მნიშვნელობა და აქცია მით უმეტეს, ხო? ჩვენ რომ ილუზიებში არ შევიყვანოთ ჩვენი პარტნიორები, ჩვენი ნაცნობები, ჩვენი სტუმრები, ასე ვთქვათ, ჩვენ როგორც პარტნიორებს ვალდებულები ვართ, რომ მათ ყველაფერი სწორად და კარგად აუხსნათ, ხო, მასე არა? ამიტომ ეს უნდა ვიცოდეთ, მეგობრებო, ჩვენ იმისათვის რომ ჩვენ ვიცოდეთ ბევრი რამ, იმისათვის რომ ჩვენ პროფესიონალები ვიყოთ, იმისათვის რომ ჩვენი მოწეული პარტნიორები და ინვესტორები იყვნენ ყოველთვის ინფორმაციაში, ყოველთვის პოზიტიურ განწყობაზე, ყოველთვის მოლოდინში, რომ ყველაზე მეტი პერსპექტივა ექნება მათ ინვესტიციებს, ამიტომ არის საჭირო ცოტა ცოდნა მივიღოთ თუ როგორ ვიურთიერთოთ მათთან, როგორ ვიმუშაოთ მათთან. არ არის აუცილებელი, რომ ყველა ინვესტორი იყოს პარტნიორულ პროგრამაში. არ არის აუცილებელი, რომ ყველა ინვესტორი სტუმარს ეპატეჟებოდეს, აცნობდეს, ან იზიდავდეს ინვესტიციებს, აცნობდეს ჩვენ პროექტებს. არ არის ეს აუცილებელი, მაგრამ კომპანიას ყავს ლიდერთა საბჭოში და არა მარტო ლიდერთა საბჭოში, ზოგადად, ну დაახლოებით 15% ალბათ იქნება, 20% შეიძლება, რომ ადამიანების პარტნიორების ასე ვთქვათ პროფესიონალური კადრი, რომელიც ამ საკითხებზე მუშაობს და აუცილებელი არის რომ ჩვენ სწორი ურთიერთობა ვისწავლოთ ინვესტორებთან, ჩვენივე მოწვეულ, ჩვენივე სისტემაში მყოფ ინვესტორებთან, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მათი დამოკიდებულება კომპანიასთან და დამოკიდებულება ყველა იმ ნაბიჯთან, რასაც ისინი აკეთებენ, ხო? აი სწორედ აქედან გამომდინარე ტარდება, მეგობრებო, პარასკებობით ეს ტრენინგები და თუ კი ჩვენ ყავს თუნდაც სისტემაში ერთი ადამიანი, ამ თუნდაც არავინ არ ყავს, არ ახალი საერთოდ, მაგრამ მე ვსწავლობ ისეთ დეტალებს, რომ ვიცოდე როგორ უნდა ვიურთიერთო შემდგომ ახალ მოწეულ ინვესტორებთან, ხო? აი ამიტომაც ქვია ჩვენს ტრენინგებს მარტივი ნაბიჯები წარმატებისაკენ. ნუ წარმატება ასეთი ფართო მასშტაბიანი სიტყვა არის, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში წარმატებაში იგულისხმება ურთიერთობები ინვესტორებთან და პარტნიორებთან,
ურთიერთობები კომპანიასთან, ურთიერთობები ჩვენ ინვესტიციებთან, ურთიერთობები სწავლების სისტემასთან და ყველა ის ურთიერთობები, რომელიც აი ასეთ განვითარებულ, მაღალტექნოლოგიურ, ახალ ინოვაციურ სისტემებთან რომ არის დაკავშირებული კომპანიაში და პლუს ასე ვთქვათ ახალ რელსებზე გადართული კომპანია, რომელსაც აქვს უნიკალური სისტემა განვითარების ყველა დარგში, მეგობრებო, როგორც საინჟინრო კადრს, რომელსაც ანატოლი უნიცკი მინსკში წარმოებაში ამზადებს, ასევე მენეჯმენტის კადრი, ასევე ჩვენი დეპარტამენტის, რომელიც მუშაობთ აქციების გაყიდვებზე, ინვესტიციების მოზიდვებზე, სატრენინგო სისტემა, სარეკლამო ბიურო, ტექნიკური პერსონალი, რომელიც კონკრეტულად აი ჩვენს პლატფორმას ემსახურება და ასე შემდეგ, ყველა ეს კადრი მიდის გადამზადებას, რომ ახლებურად ახალი მენეჯმენტით, ახალი სწავლებით დაიწყო მუშაობა ამ კომპანიაში და ჩვენს ვალდებულები ვართ და ეს სწორედ არის მოცემულობა აი ამ ჩვენი ტრენინგების, რომ თითოეულ პარტნიორს მივცეთ ცოდნა, თუ როგორ შეიძლება იყო თანამშრომელი, ან თუნდაც პარტნიორი, ან თუნდაც ინვესტორი ჩვენს კომპანიაში, კონკრეტულად Skyward Community-ში. თქვენ იცით კარგად, რომ კომპანიას აქვს სისტემა, საპარტნიორული პროგრამა, რომელსაც ადასტურებს თითოეული პარტნიორი, თითოეული ყველა არა, მაგრამ სურვილის მიხედვით ადასტურებენ. თუ გიწერიათ იქ კლიენტი, ეს ნიშნავს, რომ თქვენ ხართ უბრალოდ ინვესტორი, მაგრამ თუ გინდათ, რომ გეწეროთ პარტნიორი და პარტნიორულ პროგრამას ეზიაროთ, ადასტურებენ პარტნიორულ პროგრამას და მარტო მაგიტომ არა, რომ თქვათ იმუშაონ, არამედ იმიტომ, რომ პარტნიორული პროგრამის დადასტურების შედეგად ჩვენს პლატფორმაზე თქვენ გეხსნებათ მთლიანი მენიუ, ესე იგი მთლიანი ფორმატი, სადაც ყველა დეტალზე, მარკეტინგზე, შემოსავლებზე, სარეკლამო ნაწილი, საპრეზენტაციო ნაწილი, ყველა ნაწილი იქნება გახსნილი თქვენთვის. ამიტომ მაინც ცდილობენ ხოლმე, რომ ახალი რეგისტრირებული პარტნიორები მაშინათვე გახდნენ პარტნიორული პროგრამის წევრები, იმიტომ რომ არაფერში არ ავალდებულებს, არავის, უბრალოდ მეტ ცოდნა შეგძენთ, მეტად უფრო კავშირში და ახლოს იქნებით კომპანიასთან, ხო? აი ეს პირველი ნაბიჯები, რომელზედაც ჩვენ დღეს ახლა უნდა ვილაპარაკოთ და არაერთხელ ვისაუბრი ამ თემაზე და დღესაც უნდა ვისაუბროთ, არის ხოლმე გამიზნული ახალი პარტნიორებისათვის, მეგობრებო, რომლებსაც აი ეს ელემენტარული, ასე ვთქვათ, ურთიერთობები, ეთიკა, ასე შემდეგ ვასწავლოთ, როგორ შეიძლება რომ ქონდეთ კონტაქტი ჩვენთან და რომ არ დარჩნენ ისინი ცალკე სადღაც, თუმცა იცით, ერთი ასეთი ისიც არსებობს ჩვენთან, მაგალითები ბევრი, ერთი კი არა, ბევრი მაგალითები, როდესაც კომპანია თვითონ უკავშირდება ხოლმე ახალ რეგისტრირებულ პარტნიორს და ეკითხება, სხვათაშორის ეს არის მოსკოვის ოფისიდან, ეკითხება, ყავ თუ არა სპონსორი, ხარ თუ არა საქმის ყურში, გაქვთ თუ არა დადასტურებული, რომ თქვენ ინფორმაცია უფასოდ მოგეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე, გაქვთ თუ არა დადასტურებული ის ნაწილი, სადაც ტელეფონზე მოდის ინფორმაცია. მოკლედ ყველა ის დეტალი, რომელიც შეიძლება რომ სპონსორმა თავის ახალ პარტნიორს აუხსნას, ამ დეტალებს ხანდახან თვითონ კომპანიაც კი აცნობს ხოლმე ტელეფონზე პირდაპირი ზარით, მეგობრებო, და ძალიან ბევრ ადამიანს ძალიან უხარია, რომ ასეთ ყურადღებას იჩენს კომპანია. იმიტომ რომ დღეს რეგისტრაციაში მყოფ ადამიანს, თუ ვთქვათ, მის სპონსორს არ სცალიან, ან დაკავებული არავითი, ან შეიძლება ინტერნეტით მოვიდა ეს ადამიანი და სულ არ იცნობს პირადად იმ სპონსორს, ხო? ასე ვთქვათ, ის ასე ჭალებში ობლად არ დარჩება ასეთი პარტნიორი და მასაც აქვს ესეთი დიდი ყურადღება. ესეც მეტყოლებს ჩვენი კომპანიის იმიჯზე. აბსოლუტურად ორგანიზაციული საკითხები, მეგობრებო, არის ძალიან მაღალ დონეზე დაყენებული ჩვენს კომპანიაში. გარდა ამისა, მაგალითად ადამიანმა გაიარა რეგისტრაცია, დაადასტურა თავის რეგისტრაცია, დააყენა პაროლები, მან შექმნა თავის პლატფორმა Skyward Community-ში, ხო? აი შექმნისთანავე თუ რაიმე ღონისძიება ტარდება, ვებინარი და ასე შემდეგ, ყველა ინფორმაცია მას მოსდის. არის ხოლმე ვებინარები, როდესაც არის მაგალითად კომპანიის მართველობითი საბჭოს ჩართვებით, იქ პირადი მოწვევებიც კი მისდით ახალ რეგისტრირებულ პარტნიორებს, თუნდაც ის არ იყოს ჯერ კიდევ ინვესტორი. აი ამის საშუალებაც კი აქვს ადამიანს და მე მინდა ძალიან დიდი ყურადღება გავამახვილო ამ საკითხზე, რომ ის ადამიანები, ვინც ელემენტარულად დაინტერესებული არიან ინვესტიციების მოზიდვაზე, ან მეგობრებს ელაპარაკებიან ამ თემაზე, ხო?
აუცილებლად აუხსნათ ეს დეტალები ადამიანებს, რომ ჩვენს კომპანიაში უკვე რომ დარეგისტრირდები, უკვე რომ შენ დაინტერესდები და გაგეხსნება მთელი ეს ფორმატი და ყველანაირი ინფორმაციასთან წვდომა გაქვს, გახსნილია კარები კომპანიისა და ყველაფერი გამჭვირვალეა, უკვე რომ არის გამჭვირვალე, უკვე გაქვს საშუალება ყოველგვარი ინვესტიციის გარეშე, რომ შენ პირად კონტაქტებზე გახვიდე, იქ ტელეფონი დაგხვდება, იქ სკაიპი დაგხვდება, შეგიძლია შეხვიდე და ურთიერთობებიც დაიწყო კომპანიასთან პირადად და კითხვებიც დასვა და ტელეფონზეც დარეკო, გამიგეთ. იცით რა არის, რომ გადახედოთ საერთოდ ზოგადად ბიზნეს კომპანიებს, რომლებიც ასეთი თემებით მუშაობენ, ნუ საინვესტიციო ახალ სისტემებზე და ინოვაციებზე და ასე შემდეგ, ბევრი კომპანია ნამდვილად არ მუშაობს საქართველოში კონკრეტულად, ხო? აი ნამდვილად განსხვავდება აი ამ დამოკიდებულებებით ჩვენი კომპანია ყველა დანარჩენისაგან. ყველაფერი გახსნილია, მეგობრებო, ოღონდაც ეზიაროს ახალი პარტნიორი, ეზიაროს ყველა ინფორმაციას, ყველანაირი ხელშეწყობა. თქვენ, როდესაც ახალ პარტნიორს დაპატიჟებთ, ან სტუმარს ეპატიჟებით, თქვენ ეს უკვე თავიდანვე უნდა უთხრათ. გამიგეთ, აი თავიდანვე უნდა ჩადოთ თქვენს პრეზენტაციაში ეს, რომ კომპანია გახსნილია ყველა იმ ადამიანისათვის და იმ კლიენტისათვის, ასე ვთქვათ, რომელმაც თუნდაც ერთი მინიმალური ნაბიჯი რეგისტრაცია გააკეთა და თქვენი გეკნებათ სტომა უამრავ ინფორმაციასთან. ყოველგვარი ანგარების გარეშე, ყოველგვარი ვალდებულებების გარეშე. ეს როგორ შეიძლება რომ არ ვუთხრათ ჩვენ თუნდაც სტუმრად ყოფ კლიენტს, რომელიც ჯერ სტუმრად არის მოსული და ეცნობა ახალ ინფორმაციას, გამიგეთ. აი აქ მაგალითად პირველი ნაბიჯი, რომელზედაც ჩვენ დაპატიჟება გვიწერია, ეს არის სწორედ ურთიერთობის დაწყება იმ ახალ ადამიანთან, კლიენტთან. ეს გნებავთ იყოს თქვენი მეგობარი, გნებავთ იყოს უცხო. როგორ უნდა დავიწყოთ ეს ურთიერთობა, გარდა იმისა რომ ჩვენ ვეპატიჟებით და ვეუბნებით, რომ თქვენ შეგიძლიათ მოხვიდეთ, გაეცნოთ აი ამ ახალ ინფორმაციას, ახალი სატრანსპორტო სისტემების ინოვაციების და ასე შემდეგ აი ამ პროექტს. მე მინდა რომ თქვენ ეს პროექტი გაგაცნოთ, იმიტომ რომ დღეს არის ძალიან აქტუალური, არის ძალიან პერსპექტიული, არის ძალიან გრძელვადიანი და უკვე დაწყებულია ეს პროექტი, მისი მშენებლობები, მსოფლიო დონის პროექტია, გლობალური დიდი მსოფლიო დონის პროექტი. და ეს არ არის საქართველოს ფარგლებში თქვათ, ხო? როდესაც აი ასეთი მეთოდით ადამიანს ეპატიჟებით, რომ რაღაც დიდის და გლობალურის გაცნობა გნებავთ მისთვის, იმიტომ რომ მე ძალიან დამაინტერესა და მინდა რომ შეციცოდი ამის შესახებ და თანაც არის პერსპექტიული და არის თითოეული ადამიანის სარგებელი ჩადებული ამაში და თუ კი თქვენ ჩემს შეხვედრაზე მოხვალ და გაეცნობით აი ამ პროექტს, მიხვდებით რომ დღევანდე დღეს თუნდაც მარტო საქართველოში ჩვენ შემთხვევაში ახლა ლაპარაკით ორებს სოფიო დონეზია ეს პერსპექტივები, ხო? თქვენ ნახავთ რამოდენად გაგეხსნებათ პერსპექტივების გზა ყალდაზეკ. თქვენ დაინახავთ ამას და მე ამაში მოგეხმარებით. თავარია მოხვიდეთ და გაეცნოთ აი ამ პროექტს, გამიგეთ? აი ესეთი დაპატიჟება უნდა იყოს და არა თქვა დაპატიჟება რაღაც ინვესტიციის ჩასადებად, ან თქვა დაპატიჟება რაღაცა მოდი და მოიშმინე რაღაცა და ასე შემდეგ. თავიდანვე არის საჭირო დაბადებების მომენტში დიდი პრომოუშენი პროექტის შესახებ, მეგობრებო. და აქვე თუნდაც დაბადებების მომენტში, თუნდაც პირველივე შეხვედრაზე, აქვე უნდა ითქვას, რომ ეს არის პროექტი, რომელსაც დღეს უკვე მთელი მსოფლიო ეცნობა და კლიენტებისათვის არის გახსნილი პლატფორმა, ყველანაირად გახსნილი. თქვენ დაინახავთ იქ საკუთარ ინტერესს, დაინახავთ საკუთარ სარგებელს, დაინახავთ დიდ მომავალს, პერსპექტივებს და ასე შემდეგ და აი ამიტომაც უნდა მოხვიდეთ, თქვა თუ რეგისტრაციაზე ელაპარაკებით, ამიტომაც უნდა დარეგისტრირდეთ და შექმნათ თქვენი პლატფორმა. ვინც შედის და აი ამ ნაბიჯს აკეთებს, მათთვის ყველაფერი გახსნილია. თუმცა არაფერში დავალდებულებთ. მიხვდი? ახლა ესე მოკლედ, რომ წარმოვიდგინოთ, როგორ შეიძლება ადამიანს სად ვეპატიჟებით ჩვენ. რატომ ვეპატიჟებით? რატომ გვინდა რომ ასაც გავაცნოთ ეს ინფორმაცია? იმიტომ რომ ელი მსოფლიო ამას ეცნობა დღეს, ეს ძალიან აქტუალური თემა არის, მითუმეტეს აი პანდემიის პერიოდში გახდა ძალიან მოთხოვნადი და შენ რატომ არ უნდა იცოდე? მე ჩავთვალე რომ შენ ხარ ღირსი რომ შენ ეს ინფორმაცია იცოდე, გამიგეთ?
დაპატიჟებისთანავე ჩაუყარეთ საფუძველი თქვენი კომპანიის იმიჯს და თქვენ ამ მომენტში საკუთარ პრომოუშენსაც აკეთებთ. აი თითქოს ლაპარაკობთ კომპანიაზე, მაგრამ თქვენ საკუთარ ავტორიტეტს, საკუთარ იმიჯს წევთ მაღლა. იმიტომ რომ თუ შენ გაგწვდომა ასეთ კომპანიასთან და შეგიძლია სხვასაც გაუზიარო, ეს უკვე არის თქვენი იმიჯი და თქვენი ავტორიტეტი. რახან შენ იმაზე ადრე მიხვდი და მოხვდი საერთოდ აი ამ პროექტში, როგორ მოხვდი მათ, ხშირად მსმენია ასეთი ფრაზები კლიენტებისაგან: მანდ როგორ მოხვდი, ვინ მიგიყვანა, საიდან გაიგე. აი როცა მოისმენენ რა პროექტი არის, ხო, აი ძალიან უყვირთ ხოლმე და მე სხვათა შორის ძალიან ხშირად ვიცი ხოლმე ესეთი პასუხის გაცემა, რომ თქვენ წარმოიდგინეთ, საქართველოში ეს ბევრმა არ იცის. ეს არ არის ნაკლი, ეს არის პლუსი. იმიტომ რომ ეს არ არის ყველას თემა. და მე შევძელი და მე გამაგებინეს ძალიან ასეთი ვიწრო წრიდან. და მაგწდომა ამ ყველაფერთა და მე მინდა რომ შენ გაგიზიარო. განა ყველასთვის არის, არამედ მე შენ ამოგარჩიე და მე შენ უნდა გაგიზიარო. გამიგე და საერთოდ სოფლიო დონის პროექტები სულ რო ტელევიზორში ჟღერდებოდეს ყოველდღიურად და სულ რომ იყოს გაპიარებული ჟურნალისტებისა და ტელევიზიებისა და გაზეთებიდან და ჟურნალებიდან, სულაც რომ ესე იყოს, თქვენ როგორ ფიქრობთ, წვდომა ასეთ პროექტთან მაინც 90%-ს ექნება? რა თქმა უნდა, არა. აქაც იქნება გამორჩეული პროცენტი კადრი, რომლისთვისაც ეს არის უკვე, რომლისთვისაც ეს კადრი მზად არის. გამიგეთ? ასეთ ინოვაციებში, ასეთ დიდ პროექტებში და ასე შემდეგ გლობალური მასები არ მონაწილეობენ. გლობალურმა მასებმა შეიძლება მონაწილეობა მიიღონ ისეთ პროექტებში, სადაც იყიდება მაგალითად რაღაცა პროდუქტი, რომელიც ჯანმრთელობისთვის კარგია და მოდი და ყველამ დავლიოთ. ყველა ვიყოთ ჯანმრთელები, თქვა სიტყვაზე, ხო? ეს სხვანაირი პროდუქტია, მეგობრებო. ჩვენი პროდუქტი, რომელზედაც ჩვენ მუშაობთ, არის განსხვავებული, უნდა იყოს აუდიტორია მზად მის მოსასმენად. შეიძლება ასე ვაცხადოთ და ბევრმა გაიგოს, მაგრამ დააკვირდით 10-დან შეიძლება ერთი მიხვდეს, რომ ეს არის მისთვის ძალიან საინტერესო. მოწონებით ყველას მოსწონს ტრანსპორტია მეორე დონის, შეხედავენ ვინმე როგორი ლამაზია, რა კარგი ვიდეო მასალა, ყველა ტაშს უკრავს, ყველას მოსწონს, მე ჯერ არ მახსოვს, რომ ადამიანს ეთქვას, მე ეს არ მომწონს. ეს მოსწონს ყველას, აბსოლუტურად ყველას. მაგრამ ვინ არის ამისთვის მზად, რომ ის გახდეს თანამონაწილე ამ პროექტის, აქ უკვე ეს სხვა საკითხია, გამიგეთ? და ძალიან არის დამოკიდებული იმაზე, თუ ჩვენ როგორ გადავცემთ აი ამ დაპატიჟების მომენტში ადამიანს ინფორმაციას, რომ ის ამას მიხვდეს. დღეს უკვე სოციალური ქსელებიდან აქ არიან ადამიანები, რომლებმაც იციან ეს, სოციალური ქსელებიდან, მეგობრებო, უკვე ძალიან ბევრი ადამიანი ინტერესდება. პანდემიასთან დაკავშირებით გააკეთა კომპანიამ ონლაინ რეკლამები სხვადასხვა სოციალურ ქსელებში და ძალიან ბევრი ადამიანი შემოდის და აჭერს ხელს და აინტერესებს ეს რა არის და ძალიან დიდი ასე ვთქვათ პირადიც გამოვიდა, თუმცა ეს არ გაუკეთებიათ ადრე სოციალურ ქსელებში, არ ყოფილა გაშვებული ეს ინფორმაცია. გასაგებია, რომ დღეს მთელი მსოფლიო ონლაინშია და საჭირო იყო, რომ ამაზეც გადამწყობილიყავით, ხო, ამ რელსებზეც. ამიტომ აი ასე. დაპატიჟება შეიძლება იმდენად ხშირი აღარ არის საჭირო, რამდენადაც არის ზარი, რამდენადაც არის ადამიანი, რომელმაც თვითონ დაინტერესებულმა შეავსო ჩვენი ფორმა, ჩაწერა სახელი, გვარი, ელექტრონული ფოსტა, რაენა იცის და ასე შემდეგ. და ის არის მოლოდინის რეჟიმში, რომ მე მეტყვიან ამის შესახებ რახან დამინტერესდი, ხო? მუშაობს ორგანიზაცია, ჯგუფი მუშაობს ამაზე, რომ ყველას სოციალური ქსელებიდან და ონლაინიდან მოსულ პიროვნებებს პასუხი გავცეთ კითხვებზე და ასე შემდეგ გავაგრძელოთ მათთან თანამშრომლობა, ხო? აი ეს პირველი, რაც მნიშვნელოვანია ძალიან, აქვე ეყრება საფუძველი. ტელეფონზე რეკავთ, იქვე აუცილებლად უნდა ჩაუყაროთ საფუძველი თქვენი იმიჯს და თქვენს პროექტს, თქვენ პროექტს გაუკეთოთ რეკლამა, თუ პირადად ეპატეჟებით, თუ სოციალურ ქსელებიდან, მნიშვნელობა არ აქვს. ყველგან უნდა გაკეთდეს ასეთი ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, დაპატიჟების ფორმატი, ძალიან ლამაზი და სერიოზული. მეორე არის უკვე, მეგობრებო, როდესაც ჩვენ მათთან საუბარს დავიწყებთ, აქვე ვარკვევთ ადამიანს აინტერესებს, შენგან მოისმინოს ეს ყველაფერი მარტივი ენით, თქვენ შეგიძლიათ უთხრათ, აი ნახეთ, შეიძლება ახალი ხართ და ჯერ არ ატარებ პრეზენტაციას, მაგრამ შეგიძლიათ უთხრათ, რომ მე შემიძლია თქვენ ძალიან მარტივი ენით აგიხსნათ ყველაფერი, თუ გნებავთ ასე დავიწყოთ ურთიერთობა,
თუ გნებათ მე ჯერ თქვენ მასალას გამოგიგზავნით ოფიციალურად გაუგზავნოთ უნდა ეს მასალა ერთი იქნება ვიდეო ფილმი რომლითაც ის თავიდან ბოლომდე გაიცნობს თუ რა არის ეს პროექტი და რატომ და არისთვის არსებობს და მეორე იქნება სარეგისტრაციო ბმული რომლითაც მისთვის პლატფორმა იქნება გახსნილი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენი შემდეგი შეხვედრა იყოს ნაყოფიერი აი ამას ეუბნებით ადამიანს და მეორე ნაბიჯი არის უკვე სწორედ მასალის მიწოდება. შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ იცით რა, არ მინდა ეს მასალები, მე თქვენ მოგისმენთ. მაშინ უნდა შეძლოთ, რომ ძალიან მარტივიანი თაუხსნათ, რას თქვენ მოგეწონათ, რას თქვენ გააკეთეთ. რატომ გადადგით ეს ნაბიჯი, როგორ მიიღეთ ეს ინფორმაცია? ხო, რა მოგეწონათ ყველაზე მეტად, რატო მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, აი ამის შესახებ ველაპარაკეთ. თუ ის არის თქვენი ნაცნობი, ან მინიმალური პრეზენტაცია, რომელიც ყველა პლატფორმაზე მეგობრებო შედიხართ პარტნიორულ პროგრამაში დევს. გაიცანით ამ პრეზენტაციის მასალას და მინიმალური შეგიძლიათ ესაუროთ, იმიტომ რომ შემდეგ ეტაპზე ადამიანები მაინც მასალას ითხოვენ ხოლმე და პრობლემა არ არის, კომპანიას აქვს ძალიან ბევრი მასალა. შეგიძლიათ ამის გარდა უთხრათ, რომ მე თქვენ გამოგიგზავნით ვებინარს, სადაც ქართულ ენაზე ასეთი და ესეთი ადამიანი, თქვათ, სპიკერია კომპანიის ოფიციალურად ქართულ ენაზე ატარებს პრეზენტაციას, მოდი მოუსმინეთ და მე თქვენ ვისაუბროთ. მოკლედ გამოსავალი არსებობს უამრავი, მეგობრებო, ნებისმიერ პარტნიორს შეუძლია რომ ეს ნაბიჯი გააკეთოს. ეს არის პირველი და მეორე ნაბიჯი და მესამე ნაბიჯი უკვე არის, მეგობრებო, რომ ადამიანმა უყურა მასალას, მოგისმინათ თქვენ და რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ მესამე ნაბიჯზე. ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ კიდევ ერთი კონტაქტი, სადაც ვეუბნებით, რომ იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ გაეცანეთ ჩვენს მასალებს, მოდით მე და თქვენ ვისაუბროთ ამის შესახებ. გაგიჩნდებოდათ კითხვები, ან გეხნებათ რაიმე ინტერესი და ასე შემდეგ. და მე და თქვენ ამაზე ვისაუბროთ. მე ვეცდები, რომ თქვენ დეტალურად აგიხსნათ რა იქნება აი აქედან თქვენი სარგებელი. არასოდეს არ დაგავიწყდეთ, რომ მასალას როდესაც თქვენ აგზავნით, მეგობრებო, შემდეგი შეხვედრა რომ შედგეს და ის ინტერესით მოვიდეს თქვენ შეხვედრაზე, მოვა ონლაინში, მოვა თუ სადაც მოვა, ხო? თქვენ აუცილებლად უნდა აი ამ მესამე კონტაქტს აუცილებლად უნდა მივაყოლოთ, ასე ვთქვათ, რომ მე თქვენთან შეხვედრა მინდა დავგეგმო, იმიტომ რომ გაჩვენოთ თქვენი სარგებელი რა იქნება აი ამ პროექტში, თუ კი თქვენ გადაწყვეტილებას მიიღებთ, რომ გახდეთ პარტნიორი. ეს ადამიანები აუცილებლად მოვლენ აი ამ შეხვედრაზე. ის იგი პირველი ზარი იყო, მეორე იყო ინფორმაციის გაცნობა და ინფორმაციის შემდეგ იციან ხომ ესეთი პასუხი, ხო, ყველაფერი კარგია, მაგრამ ასე. ამ თქვათ მომეწონა, მაგრამ ისე. თუ თქვენ მას არ ეტყვით, რომ მე მინდა თქვენ გაგესაუბროთ იმაზე, თუ რა სარგებელი შეიძლება თქვენ მოგიტანოთ ამ პროექტმა. სხვადასხვა მიმართულებით. აქ არის სხვადასხვა მიმართულება, ნამდვილად ასე, ინტერესის სფერო არის სხვადასხვა, ვის რა პოზიცია ექნება ამ კომპანიაში და განა შეიძლება დღევანდელ დღეს ადამიანმა ეს პოზიციები არ მოისმინოს. რა თქმა უნდა ის მოისმენს ამას და რა თქმა უნდა ის დახტავდება ამ შეხვედრაზე. კიდევ ვიმეორებ, შეიძლება იყოს დაკავებული, შეიძლება იყოს უცხო, შეიძლება იყოს ინტერნეტით მოსული, შეიძლება იყოს ბიძაშვილი, მაგრამ ყველას აინტერესებს მე რა სარგებლობა უნდა მომიტანოს აი ამ გლობალურმა, ამ უნიკალურმა პროექტმა და მოდი აბა მოვისმენ. დღეს ეს ყველას აინტერესებს. ცნობის მოყარე ადამიანები არიან ძალიან დიდი რიცხვი და ყველაზე ცნობის მოყარეები სხვათაშორის ყველაზე წარმატებულებიც არიან, არის ასეთი სტატისტიკა. არსებობს ასეთი სტატისტიკა, რომ დიდი ლიდერები და წარმატებული პიროვნებები ზოგადად ხასიათითაც ცნობის მოყარეები არიან. და თუ ადამიანი მაგალითად სოციალურ ქსელებში აჭერს სარეკლამო რგოლს, იმ მასე ბულს აჭერს ხელს და ავსებს იქ ფორმას, ეს უკვე ცნობის მოყვარე ადამიანია, რომელიც რაღაცით დაინტერესდა. ხო, უბრალოდ პატარა რაღაცა სამწუთიანი რაღაც ნახა და დაინტერესდა. აი ასეთი ადამიანის შეხვედრაზე, სადაც შეიძლება ერთ-ერთზე თქვენ ესაუბროთ, რომ არ შემოვიდეს, ერთადერთი მე ვთვლი, მე ასე ვთვლი, თუ შეგნებულად არის მოსული, ხო, ასეთი მეთოდით, მე ვთვლი, რომ ეს მაინც დაპატიჟების პრობლემაა და მაინც აი ამ ზარიდან გამომდინარე რაღაცა პრობლემას არ დავარქმევ, რაღაცა არასწორად გაკეთებულია, თუ ის ადამიანი ამ შეხვედრაზე ამბობს უარს. ყოველ შემთხვევაში ინფორმაციულ ვაკუუმში ნამდვილად დარჩენა
არც ერთნაირ წარანდომება თუ კი ის თავის ნებით მოვიდა, ხო? თუ ახლობელია მითუმეტეს ურეკავთ, იმიტომ რომ მას სარგებელი აჩვენოთ. დღეს, მეგობრებო, ძალიან დიდი პრობლემაა ეკონომიური ქვეყანაში, სადაც ადამიანები მართლა სანთლით ეძებენ, თუსაც შეიძლება დასაქმნენ, თუსაც შეიძლება რაიმე სიახლე გაიგონ და მეტი პროცენტი ამ ადამიანებსა სულ ტრენინგებზე არიან, რომ შეიძლება მე ცოტა მეტი ცოდნა უნდა მქონდეს, რომ რაღაცას მივახციო და სულ გადასული არიან აი ამ მეცადინეობაზე და სწავლაზე, რომ ასე ვთქვათ, რაღაცა ადგილი დაემკვიდრონ დღევანდელ პირობებში, იმდენად მძიმე პირობები არის ხო ქვეყანაში. და შემდეგი ნაბიჯი არის, მეგობრებო, სწორედ ის ნაბიჯი, სადაც უკვე დაინტერესებული კლიენტი თქვენთან საუბრობს კითხვა-პასუხის რეჟიმში. აი აქ მნიშვნელოვანია ის, რომ აქ უნდა დამთავრდეს მოლაპარაკება უნდა დამთავრდეს დადებითად, თუ კი თქვენ ამ საუბრის პროცესში გამარჯვებული გამოყავთ და ყველა კითხვაზე ის დააკმაყოფილებთ, ასე ვთქვათ, კლიენტის შეკითხვებს. თუ მაგალითად აი ამ მეოთხე ნაბიჯისთვის რაღაცა კუთხით მზად არ აღარ შეგეძლიათ ამ შეკვეთაზე მარტო არ წახვიდეთ, ну მარტო არ დაჯდეთ ამ შეკვეთაზე და მოიწიოთ ისეთი პიროვნებები და ჩვენთან არიან ასეთები კომპანიაში, რომლებიც მოგეხმარებათ, რომ კითხვებზე პასუხის რეჟიმში თქვენთან ერთად იყოს და ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, კარგი შეხვედრა ჩაატაროთ. თუ ეს იქნება სადმე ყავაზი, მითუმეტეს ახლა გაიხსნება კაფეები, იქნება ძალიან კარგი. თუ ეს იქნება ონლაინში, არც ეს იქნება ცუდი, იმიტომ რომ ნამდვილად არ აქვს ახლა იმდენი ინფორმაცია ადამიანებს, რომ დათამამებული იყვნენ ბევრი რაღაცით, ხო? აი ასე, მეგობრებო, ახლა მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო სწორედ აი იმ დეტალებზე, რომელიც აუცილებელია, რომ სპონსორმა, ადამიანმა, რომელიც არის პარტნიორულ პროგრამაში რეგისტრირებული და მას უნდა მუშაობა კომპანიაში, მუშაობა ქვია ამას, დიახაც სწორედაც არის მუშაობა ამ ორგანიზაციაში, სულ რამდენიმე მუხლი უნდა იცოდეს. მაგალითად, რომ ახალ პარტნიორთან ერთად გაარკვიოს მასთან ერთად რა მიზნები აქვს ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით. თუ მაგალითად დარეგისტრირდა, აქ თუ არა მიზანი რომ საერთოდ ინვესტიცია გააკეთოს, ან თუ აქ მიზანი რომ ინვესტიცია გააკეთოს, სხვა რაიმე მიზნები ხომ არ აქვს, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ჩვენ კომპანიაში სხვადასხვა მიმართულების პოზიციები არსებობს. ამ პოზიციებზე ადამიანმა თავისთავად შეიძლება რომ იპოვოს. თავარემ არ იცოდეს ამის შესახებ. თუ მაგალითად ამ პოზიციებს არ გააცნობთ, ხო? თუ მაგალითად ამ პოზიციებს არ გააცნობთ თქვენს პარტნიორებს თუ სტუმრებს, ისინი როგორ მიხვდებიან, რა შეიძლება, რა სარგებელი შეიძლება აქედან მიიღონ, ხო? აუცილებელია, ვთქვათ, მეორე. აუცილებელია, რომ თუ მას აინტერესებს პარტნიორული პროგრამა, აუცილებელია მასთან დილაპარაკოთ იმ ადამიანური რესურსების შესახებ, რომელიც მას გააჩნია. რატომ? იმიტომ რომ მოზიდვა, ინვესტიციების მოზიდვა არის ერთ-ერთი უპირველესი საქმიანობა ჩვენთან, ჩვენს დეპარტამენტში და აუცილებელი პირობა თქვენი შემოსავლებისათვის, ხომ? ამიტომ თუ მას და მას სპეციალურ სიას არ გავაკეთებინებთ ჩვენს პარტნიორს, ხო? ვისაუბროთ მაინც თუ რა რესურსების, ადამიანური რა ადამიანური რესურსების მქონია ეს ადამიანი, რომ ჩვენ დავაკვალიანოთ, ვთქვათ, რა კუთხით შეიძლება მიუდგეს თავის ახლობელს, რომელზედაც ის ფიქრობს, რომ ის დაინტერესდება, რა კუთხით შეიძლება მიუდგეს მეგობარს, მეზობელს, თუ რა კუთხით შეიძლება მიუდგეს ადამიანს, რომელსაც ის თვლის, რომ ის არის შეიძლება გახდეს სხვა მსხვილი ინვესტორი და როგორ უნდა გააკეთოს მასთან კონტაქტი და საუბარი როგორ ჩაატაროს, ხო? ამას აუცილებლად ჭირდება ახსნა და მუშაობა ახალ პარტნიორთან, ხო? აუცილებელია, რა თქმა უნდა, ამ ადამიანთან ჩვენ დავგეგმოთ დრო და ვასწავლოთ დროის დაგეგმარება, იმიტომ რომ დრო ყველაზე ძვირფასია, მეგობრებო, არ დაგვავიწყდეს და მითუმეტეს რომ მან უნდა იცოდეს, რომ თქვენ გაქვთ იმდენი დრო არა გაქვთ, რომ ერთ ადამიანს თქვა საათობით დაუჭდეთ. მან უნდა იცოდეს, რომ გაქვთ დრო შეზღუდული და იმ დროში უნდა ჩაეტიროს. დრო არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? აქვე უნდა ვასწავლოთ, როგორც ახლა სწავლობს ბევრი ახლა ახალი არის ჩვენთან ტრენინგზე და სწავლობენ, როგორ შეიძლება დაუპატიჟოთ შეხვედრაზე ადამიანი. აი სწორედ მე ახლა წეღან ვისაუბრე, როგორ უნდა დაუპატიჟოთ, ხო? უკაცრავად. კი ბატონო, აი ესე და შეხვედრაზე დაპატიჟება. როგორ უნდა ჩავატაროთ პრეზენტაცია? არსებობს პრეზენტაციის ჩატარების მექანიზმი. შეგვიძლია ვისწავლოთ 15 წუთიანი პრეზენტაცია, შეგვიძლია ვისწავლოთ რამდენიმე წინადადებაში, რა შეიძლება რო თქვა თუ იმაზე მეტი არ გვინდა რომ ვილაპარაკოთ.
შეგვიძლია ვისწავლოთ დაწვრილებითი პრეზენტაცია. აი ამ პრეზენტაციის მნიშვნელობა ძალიან აუცილებელი პირობაა, როდესაც ჩვენ სპეციალურად ვემზადებით პრეზენტაციისათვის. არ შეიძლება რომ იყოს ადამიანი დამოკიდებული მუდმივად სხვაზე. თუ თავიდანვე ვიფიქრებთ, აი თვითონ პარტნიორს მინდა გითხრათ, ვინც ესწრება აქ და ვინც არ ესწრება არ აქ მნიშვნელობა. თვითონმა ადამიანმა უნდა იცოდეთ, რომ პრეზენტაციის ჩატარება თუნდაც მინიმალური, ოღონდეს მინიმალური უნდა იყოს, ნაყოფიერი, კონკრეტული, მიზანმიმართული უნდა იყოს აი ესეთი პატარა პრეზენტაცია, თუნდაც ესეთი პატარა 15 წუთში, როგორ ავაწყოთ ეს პრეზენტაცია, რა არის მერე უნდა ვთქვათ, რაზე უნდა გამახვილოთ ყურადღება, რას უნდა გავუსვათ წითელი ხაზი აი ამ პრეზენტაციის დროს. გამიგეთ, აი ეს შესწავლაც უნდა მოხდეს სპონსორის მიერ. შემდეგი არის ის, რომ ადამიანი, რომელიც არის დაინტერესებული ამ საქმიანობით, მას ყურადღება არ მოაკლდეს და რომ ის იყოს ასე ვთქვათ უყურადღებოდ რომ არ დაჭერ ჩვენი პარტნიორი, მას ყოველთვის უნდა აქცევდეს ყურადღებას თავის სპონსორი. ყოველი ნაბიჯინა ასწავლოს რა დროს რა უნდა აკეთოს და ასე შემდეგ, ხო? და მნიშვნელობა რა ახალი მოსულია თუ დიდი ხნის არის, ყოველთვის აქ ადამიანს რაღაც კითხვები, რაღაც შედავებები და უნდა რომ გაერკვიოს უფრო სიღრმისეულად და არასოდეს არ შეგეშინდეთ კითხვების, იმიტომ რომ კითხვები მეგობრებო, ვისაც აქვს, ეს ნიშნავს რომ ის დაინტერესებულია, ვისაც არანაირი კითხვა არ აქვს, იმას არც აინტერესებს, ხო? ადამიანთან, პარტნიორთან, ასე ვთქვათ, აუცილებელია ჩვენ გავიაროთ მიზნების თემაც, იმიტომ რომ ყველა მოდის თავისი მიზნებით და კონკრეტულად ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით საინტერესო არის რა მიზნები აქვს, ხო? აი ასეთი პრინციპით უნდა გავიაროთ მეგობრებო ეს საკითხი. ახლა რა შეეხება ყველაზე მთავარი ორგანიზაციის შექმნას. იცით რა არის, თუ მაგალითად ადამიანს უნდა ჩვენთან შემოსავალი კონდეს, ხო? და ასე ვთქვათ, თუ ძირითად შემოსავალზე უნდა იყოს ამ კომპანიაში, მისთვის აუცილებელია რომ შექმნას თავისი გუნდი და ორგანიზაცია, რომელთან ერთადაც იმუშავებს. თუ მაგალითად არ არის ორიენტირებული რომ ძირითადი შემოსავალი აქ ექნება და სხვა სამსახურით სხვა ბიზნესიც აქვს, მაშინ მას შეუძლია თავისუფალი ბიზნესი აკეთოს, უბრალოდ ინვესტორები მოიზიდოს, ამ ინვესტორებიდან ექნება ბონუსები და ეს ბონუსებიც იქნება მისთვის შეიძლება საკმარისი. მაგრამ თუ გინდა ფუნდამენტურად იმუშაოთ ამ კომპანიაში და მით უმეტეს მე სულ ვაცხადებ ამის შესახებ, ახლა კიდე ვიტყვი რომ ეს არის საკმაოდ გრძელვადიანი პერსპექტიული სამსახური, მეგობრებო, საიდანაც გექნებათ სერიოზული შემოსავალი, იმიტომ რომ კომპანიას მარკეტინგულად აქვს აწყობილი ძალიან სერიოზული სისტემა და მით უმეტეს რომ ხვალდაზე უფრო და უფრო გაძლიერდება აი ეს მიდგომა, მარკეტინგული მიდგომა და შემოსავლების სისტემა, იმიტომ რომ დღეს პერსპექტივაში უკვე ანატოლიოვიცკის 3 ახალი ხელმოწერილი პროექტი აქვს, რომელიც 21 წელს დაიწყება, აი ახლა ამ წელს დაიწყება და თითოეული ახალი მიზნობრივი პროექტი ნიშნავს ახალ შემოსავლებს, წინასწარ გადახდებს დიდ კაპიტალის დაბანდებას და აი ეს იქნება ეს ფინანსები იქნება ასე ვთქვათ, მობილიზებული სწორედ იმ კადრებზე და იმ სამუშაოზე და იმ სამსახურებზე, რომელიც წინსვლაში უწყობს ხელს კომპანიას და ჩვენი დეპარტამენტია ერთ-ერთი მათგანი, რომელსაც აქვს აი ესეთი ასე ვთქვათ დავალება, ხო? ასე რომ ის ყველა შემოსავალი, რომელიც ამ მიზნობრივი პროექტებიდან კომპანიაში შემოვა, ყველა იმოქმედებს ასე ვთქვათ ჩვენ შემდგომ ნაბიჯებზე ფარდაზე. და ეს გასათვალისწინებელია, ხო? ამიტომ ასეთ ადამიანებს, ვისაც გადაწყვეტილი აქვს მუშაობა, აუცილებელია რომ მან შექმნან გუნდი. მე შეხათოშორეს ეს ძალიან მიყვარს ეს სურათი, იმიტომ რომ გუნდის შექმნა, მეგობრებო, აღნიშნავს რომ ჩვენ დავუპატიჟეთ აგერ ბიზაშვილი, მეზობელი, ახლობელი და ასე შემდეგ და ხუთი კაცი უკვე დავუპატიჟეთ და მე გუნდი უკვე მყავს. ესე არ არის, რა თქმა უნდა, გუნდის შექმნასთან დაკავშირებით არის საჭირო მუშაობა. და ერთი არის რომ თქვენ გინდათ რომ შექმნათ გუნდი, მაგრამ მეორე არის რომ ვიღაცას უნდა უნდოდეს თქვენს გუნდში ყოფნა, ხო? ერთი არის რომ შენ სთავაზობ და შენ მიგაჩნია რომ შენ ის დაპატიჟე და მიგაჩნია რომ შენი გუნდის წევრია, თუმცა ესე არ არის. თავარია მეორე მხრიდანაც იყოს ამის თანხმობა, მასაც უნდა უნდოდეს, აწყობდეს
და იყოს დაინტერესებული სერიოზულად, იმიტომ რომ აქ არის მუშაობაზე ლაპარაკი და არა მარტო იმაზე, რომ ადამიანი მოიყვანეთ და გავაფორმეთ. გაფორმება აქ არაფერს შუაში არ არის, მოლაპარაკება გუნდის შექმნასთან დაკავშირებით თითოეულ ადამიანთან ცალ-ცალკე უნდა აწარმოოს თითოეულმა სპონსორმა. და ამ მოლაპარაკების დროს უნდა გაიგოთ მისი მიზნები და ამავე დროს უნდა იყოს ნდობის ფაქტორი, უნდა ჩამოყალიბდეს ეს ნდობის ფაქტორი, თუ იმ ადამიანს უნდა თქვენ გუჩი რომ ითან ამშრომლოს, მეგობრებო, ხო? ასე რომ ეს არის ერთ-ერთი პირობა, როდესაც ჩვენ გვინდა გრძელვადიანი სამსახური შევქმნათ და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ სისტემაში არსებობს რეფერალური პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს მაგალითად პირად მოზიდული ინვესტიციებიდან, პირადად რეგისტრირებულ პიროვნებისგან, პერსონალისგან, ასე ვთქვათ, გაქვთ 15% შემოსავალი და თუ ეს ადამიანები თქვენს გუნდში გააკეთებენ თავის ორგანიზაციებს თქვენი დახმარებით, რა თქმა უნდა, სპონსორის დახმარებით და ორგანიზაციის გაზრდაზე ეფიქრებენ, ჩათვალეთ, რომ საბონუსო სისტემიდანაც გექნება ძალიან სერიოზული შემოსავალი კვალიფიკაციების და მიხედვით, თუმცა შემოსავალი კვალიფიკაციის გარეშეც გექნებათ, აი ქალის 7% შემოსავლიდან 5% გაკეთებული ინვესტიციებიდან 4%, 3%, 2% და ასე შემდეგ, ხო? აი ეს პროცენტული დარეცხვები, მეგობრებო, თუ კი პროფესიონალურად იმუშავებთ სპონსორთან ერთად, გექნებათ საკმაოდ სერიოზული და ძალიან საინტერესოა საერთოდ ასეთი ორგანიზაციებზე მუშაობა, ხო, შექმნა ასეთ ორგანიზაციის. ეხლა რაც შეეხება, აქვე მინდა გამომახვილო ყურადღება, მეგობრებო, სწორედ დღეს მინდა ვისაუბრო ამ თემაზე, იმიტომ რომ პირველი მარტიდან მე დასაწყისში ვთქვი და გამოვაცხადე, რომ კომპანიას ყოველთვის აქვს ძალიან საინტერესო აქციები, ძალიან საინტერესო შეთავაზებები კომპანიას თვითონ ანტოლიონსკის და ასე შემდეგ და აი ესეთივე ძალიან საინტერესო აქცია პირველი მარტიდან იქნება პარტნიორებისათვის, ვისაც უნდა სწორედ რეფერალურ პროგრამაში მონაწილეობა. და ნახეთ, რას ნიშნავს ახლა ეს. რახან დარიცხვებს შევეხეთ, აქვე მინდა ვთქვა, რომ აი მაგალითად თუ კი ჩვენ თუ ვიცნობთ მარკეტინგს, პირველი რაც მარკეტინგში ყველაზე საინტერესოა, მეგობრებო, ადამიანი, რომელიც მუშაობს ინვესტიციების მოზიდვაზე, მას კომპანია უხდის პირად მოწვეულების, პირადი მოზიდული ინვესტიციებიდან უხდის 15%, მეგობრებო. 15% უხდის მუდმივად, როდესაც მისი კლიენტები განმადების სახით იქნება თუ მთლიანი გადახდის სახით, იხდიან აი ამ თანხებს ყოველთვიურად, თქვათ განმადებით, ყოველთვიურად თქვენ ყოველთვიურად შემოგივათ ეს 15%. ეს არ არის ერთჯერადი, ეს არის იმდენჯერ, რამდენჯერად თქვენი მოზიდული ინვესტორები გააკეთებენ თავის გადახდებს, ხო? და სულ გექნებათ ეს 15%. ეს მუდმივად არის მარკეტინგში, მაგრამ პირველი მარტიდან, მეგობრებო, არის ძალიან საინტერესო აქცია, როდესაც პიროვნებები, ვისაც ექნება პირადი მოწვევები და მოზიდული ინვესტიციები, მას გარდა ამ 15%-ისა პლუს ზემოდან კიდევ 15% უხდის კომპანია. ეს ძალიან საინტერესო თემა არის. სხვათაშორის დღეს რა თქმა უნდა ჩვენ ამას არ განვიხილავთ, მაგრამ პირველი მარტიდან იქნება, ესე იგი მოზიდული ინვესტიციებზე დაინტერესება, ახალი პარტნიორების შემოყვანაზე დაინტერესება, რომ თუ ადამიანს უნდა რომ შემოსავალი შეიქმნას და მითუმეტეს ხართ ახალი, ხო? პირველივე თვეს თქვენ იგზნობთ არა იმ 15%-ს თვითოული გადახდიდან, არამედ იგზნობთ 30%-ს, მეგობრებო. ეს არის პერსონალური მოწვევებზე ლაპარაკი, მაგრამ თუ მაგალითად ეს არ არის პერსონალური და არის თქვენი მოწვეულის მოწვეული, ასე ვთქვათ, მეორე დონე, მესამე დონე და მეოთხე დონე, იქაც არის 7% თუ არის მარკეტინგი, თუ გეკუთვით 7% კიდევ დაემატება ამას, მეგობრებო, კიდევ ერთი 7% და ასე შემდეგ. ეხლა ამ დეტალებში მე არ შევალ, იმიტომ რომ ეს არის განსახილველი საკითხი, როდესაც, მეგობრებო, ეს ამ ვილაპარაკებ ჩვენ აი ამ პირველ მარტიდან აი ამ პრომოუშენზე, ასე ვთქვათ, ხო? და იქნება ძალიან საინტერესო. ასე რომ, ძირფასო, მეგობრებო, ეს არის სიახლე და ყურადღება მისაქცევია ნამდვილად, იმიტომ რომ პარტნიორული პროგრამით ინტერესდებიან ადამიანები, ვისაც ჭირდებათ შემოსავლები, აინტერესებთ შემოსავლები, აინტერესებთ განვითარება და პირველი მარტიდან ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიებები დაიწყება ჩვენთან. გარდა ამ აქციისა, პირველი მარტიდან ცხადდება ოფიციალურ ტრენინგები, რომელსაც პროფესიონალურ ტრენინგები ქვია და ამას ჩავატარებ მე პირადად ჩემ გუნდთან და ის ადამიანები, რომლებიც იქნებიან აქტიური
ინვესტორები, აი დღეს ვინც არიან აქტიური ინვესტორები და უნდათ რომ გაიარონ ეს გადამზადების კურსები, ამ ტრენინგებს დავიწყებ Zoom-ის პროგრამაში, იქნება სხვათაშორის. რა თქმა უნდა, ეს ტრენინგები, რაც არის კომპანიის განმოწოდებული, ეს ყველაფერი დარჩება თავის დროულად. როგორც ტარდება ხოლმე თქვათ ოთხშაბათს პრეზენტაცია და პარასკევს ტრენინგი, მეგობრებო, ერთ საათიანი, რა თქმა უნდა, ეს დარჩება, მაგრამ დაემატება ამას Zoom-ის პროგრამაში ოფიციალური ტრენინგები, რომელთაც თქვენ შეგიძლიათ განვითარება მიიღოთ. პარალელურ რეჟიმში ვიმუშავებთ, ან Zoom-ი არის ძალიან საკონტაქტო და უკავშირი ძალიან კარგია Zoom-ში თითოეულ პარტნიორთან. ჩვენ ვიმუშავებთ იმისათვის, რომ თქვენ შემოსავლები გაზარდოთ, ინვესტიციების მოზიდვაში მოგეხმაროთ, ახალი პარტნიორების გაფორმებაში მოგეხმაროთ, ყველა დეტალი გასწავლოთ და პლუს სწორედ მარტში, მეგობრებო, გექნებათ გაორმაგებული ბონუსები. გაორმაგებული ბონუსები იმისათვის, რომ ადამიანმა იცის, რომ გაორმაგებული ბონუსი არის და ვერ შეძლოს მან ინვესტიციების მოზიდვა, ან დაპატიჟება ვერ შეძლოს, ან რაღაცა ნაწილში რა იმის არცოდნის გამო ვერ გააკეთოს, სწორედ ამიტომ ჩვენ პირველ მარტს პირველიდან დავიწყებთ აი ამ ტრენინგებს, რომელიც თქვენ მოგეხმარებათ, მეგობრებო, სწორედ აი წინსვლაში და მოგეხმარებათ შემოსავლების გაზრდაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და თავარია და გარდა ამისა, აქვე მინდა გითხრათ, რომ ამ ტრენინგების შემდეგ დაიწყება ოფიციალური საერთაშორისო ასოციაციისგან მოწოდებული იური გალატა სტუდიისგან დაიწყება ოფიციალური სატრენინგო კოუჩინგის მასალა, რომლის მეშვეობითაც თქვენ საშუალება მოგეცემათ გახდეთ აკრედიტირებული, სერტიფიცირებული, ასე ვთქვათ, სერტიფიცირებული პარტნიორები. ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ეს არის, მეგობრებო, პროფესიული მიდგომა იმ ცოდნასთან დაკავშირებით, რასაც თქვენ მიიღებთ. ჩვენ გვქონდა ამის საშუალება 2017 წელს, როდესაც შევუერთდით კომპანიას და როდესაც მე ამას ვაცხადებდი, ჩვენ ასე ვთქვათ, სურვილი გამოხატა ჩვენმა პარტნიორებმა, 6 ადამიანი დავდიოდით ევროპაში სწორედ აი ასეთ გადამზადების კურსებზე. დღეს მინდა გითხრათ, რომ დღეს კომპანიაში ყველაზე წარმატებულები, ყველაზე შემოსავლიანები, ყველაზე აქტიური პარტნიორები არიან ზუსტად ეს 6 ადამიანი და მათგან განვითარებული ორგანიზაციები. მათ აქვს ძალიან კარგი შემოსავლები, მათ აქვს უნარები იმუშაონ ნებისმიერ კლიენტთან, როგორც პატარა ინვესტორთან, ასევე მსხვილ ინვესტორთან, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამის შესახებ ჩვენ აუცილებლად გვექნება შეხვედრა და მე თქვენ აგიხსნით, რაც ოდნას და განათლებას მოგცემთ ჩვენ თქვენ აი ეს ტრენინგები, რომელსაც ჩვენ ახლა დავიწყებთ. და პლუს პერსპექტივა, ისე როგორც ჩვენ გვქონდა პერსპექტივა, რომ აგვეღო ეს სერტიფიკატები, რაც ოდნას ჩვენ მივიღეთ ამასთან დაკავშირებით ნებისმიერ ინსტანციაში, ნებისმიერ სამინისტროში, ნებისმიერ სამსახურში და რა თქმა უნდა თქვენ პირად ბიზნესში გამოგადგებათ არა მარტო ეს დოკუმენტი, რომელსაც ასოციაცია გადმოგცემთ, არამედ ცოდნა, რომელსაც თქვენ მიიღებთ და აი ეს ცოდნა თქვენ ცხოვრებაში მოგიტანთ ძალიან დიდ წარმატებას და წარმატებას, რა თქმა უნდა, კეთილდღეობაში, შემოსავლებში და ასე შემდეგ. გააჩნია რა იქნება თქვენი მიზანი აი ამ ტრენინგებზე დასწრების, ხო? ამის შესახებ მე პირადად მინდა გავესაუბრო თვითონ პარტნიორს. აქვე მინდა გითხრათ, რომ შეგიძლიათ დამიკავშირდეთ პირადად, რომ CB ეხლა დგება და მე თვითონ პარტნიორთან უნდა მოვასწრო გასაუბრება, რომ ავუხსნა თუ რას მიიღებს, გავარკვიო მისი მიზანი და გეგმა, რას გეგმავენ თქვა ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით და ამის მიხედვით ჩვენ ასე ვთქვათ, კონტრაქტის საფუძველზე შემოვიყვანთ ამ ტრენინგებზე ჩვენს პარტნიორებს. ეს უნდა იყოს აუცილებლად პარტნიორი, რაც შეეხება Skyward Community-ს, პარტნიორი უნდა იყოს და რა თქმა უნდა უნდა კონდეს მიმდინარე ინვესტიცია. ეს აუცილებელი პირობაა იმ კუთხით, რომ მათ მიმდინარე ინვესტიცია, ვისაც აქვს, მეგობრებო, იმანის ხომ უნდა გადაიხადოს და იმას ყველაზე მეტად აწყობს, რომ კონდეს შემოსავალი. და ვისაც აწყობს და ვისაც აქვს სურვილი, რომ შემოსავალი კონდეს, ის ამაზე არის მოტივირებული, ის არის ძალიან მონდომებული და სწორედ ასეთ მონდომებულ ადამიანებთან მინდა, რომ ეს სამუშაო ჩატარდეს. და თუ ვინმე თქვათ რაღაცა პირობის გამო ვერ აკეთებს თქვათ ინვესტიციას, ჩვენ მივეხმარებით ამაში, რომ ვასწავლოთ, იმუშაოთ ჩვენთან ერთად, შემოსავალი შექმნას და ინვესტიციაც გააკეთოს, ხო? თქვენ კარგად იცით და კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ ეხლა გადავდივართ ბოლო ეტაპზე და დღეს რაც ხდება კომპანიაში, დღეს რა ღირებულებისაც არის ეს აქციები, დღეს რასაც გვთავაზობენ კომპანიის დირექტორთა საბჭო და დამფუძნებელი,
ეს მეორედ არასოდეს აღარ განმეორდება მეგობრებო. მე-15 ეტაპი დამთავრდება და კომპანია გადავა აბსოლუტურად სხვა ფაზაზე, სადაც ჩვენ ის რაც გვაქვს ნაყიდი, მხოლოდ ის ჩვენ ვიცით რა ღირებულებაში გვაქვს ნაყიდი და შეიძლება ბირჟაზე ამის ყიდვის სურვილი აღარ გაგიჩნდეთ. ისეთი ფასი ექნება უკვე აქციებს და ვისაც რა თქმა უნდა ამის შანსი გამოვიყენებ ამ სიტყვას დღემდე არ ჰქონდა, ის წავა და იყიდის ბირჟაზე და იმ ბირჟაზე და იმ შიდა შესყიდვებში ჩვენ უნდა მივიღოთ მონაწილეობა, როგორც მუშაობით, ასევე საკუთარი აქციების გაყიდვებით. აი ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული და თუ გინდათ, რომ ჰქონდეთ პროფესიონალურად გესმოდეთ და პროფესიონალური მიდგომა ჰქონდეთ თქვენი საქმის მიმართ, თქვენი აქციების მიმართ, თქვენი გადაწყვეტილებების მიმართ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ თქვენ აი ამ ტრენინგებს დაესწროთ. ასე რომ, ასე მეგობრებო, მე რისი თქვაც მინდოდა უკვე გითხარით, ჯერ არ არის რიცხვი დადგენილი, თუმცა რიცხვს და ყველაფერს მე გამოვაცხადებ მეგობრებო და ძალიან ასე ვთქვათ, დაფიქრება არის საჭირო, რომ რაიმე რასაც ვთქვათ, გთავაზობთ დღეს კომპანია, ისე არ გაგვეპაროს და რაღაცა ვერ გავიგოთ, რაღაცას ვერ დავაკვირდით და ვერ მოვისმინეთ, ამიტომ თითოეულ თქვენთან განთანაც მინდა საუბარი, თუ კითხვა მომცემთ ამის საშუალებას და მომეხმარებით, რომ აქეთ დამიკავშირდეთ და ისედაც ჯგუფის შეკვეთას ჩავატარებ, სადაც ყველა პარტნიორი იქნებით და მე თქვენ ამის შესახებ გაგესაუბრებით, ხო? ასე რომ, ასე მეგობრებო, დღეს დავასრულებ ამით ამ ტრენინგს. დიდი მადლობა, ვინც ჩემთან ერთად იყავით და მომავალ შეხვედრამდე.